თელავის ნაფიც საჯულთა სამართალო პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე განზრახ ყრულობისთვის დაცეცხსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მარ့ საწინააღმდეგო დარებისთვის ბრალდებული დამნაშავეთცნო. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიების შედეგად ბრალდების ხარის მიერ სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებებით დადგინდა რომ 2020 წლის 28 ივნის გურჯაანის რაიონის სოფელ ჩუმлахში ბრალდებულს ორ პირთან სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოუხდა. რა დროსაც შური ების მოტივით განзраხ მოკვლის მიზნით ცეცქსასროლი იარაღიდან რომელსაც მartz საწინააღმდეგო დაຕარებდა ორივეს დამიზნებით ესროლა მიღებული დაზიანების შედეგად ერთი პირი საავatყოფოში მიყანამდე გარდაიცვალა ხოლო მეორის გადარჩენა მოხერხდა დროულად აღმოჩენილი სამედიცინო დახმარების შედეგად ნაფიც საჯურთა მიერ მიღებული ვერდიქტის საფუძველზე სასამართლომ ბრალდებული დამნაშავედ ცნო საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 1236 მუხლის მეოთხე ნაწილით და სასჯელი სახე და ზომად 10 წლით თავისუფლების აღკვეთა تاگانو سازگار.